უმუტ, შვილო, კარაკი გამოიღე. ასე ადრე რატომ ადექი? ცოტა კიდევ დაგეძინა. არა დედა, დაგეხმარები. სხვა ვინ ადგება? ან რატომ უნდა ადგნენ სახლში, ხომ ორი მოახლეა. თავს არც კი იწუხებენ. მზამზარეულს არიან მიჩვეულები. შემდეგ კი მკვდრები ვიტძინავთ. Sonra bir de öğlene kadar uyuyorlar biliyorsun değil mi? ჩუმად, ფრთხილად. ამის გამო თავის ტკივილი არ აგვცდება. Başımız ağrımasın güzel anne. დედა, ისედაც ყველაფერი გვტკივა. ამ სახლის მოახლეები მე და შენ ვართ და ნუ ცდილობ ამის დამალვას. Sen de yumuşatmaya çalışma. კიდევ ერთი თუ შეიძლება. ადექი მივდივართ. მივდივართ? ადექი. იქნებ კინოს ვუყუროთ. ასეთის შემდეგ კინოს საყურებლად ძალა გაქვს? მაშინ რამე შევჭამოთ. Hadi kızım hadi. არა, ისედაც თავი მტივა. Kursa gitmesem ama. რანაირი საზაფხულო არ დადეგებია. Ne biçim yaz tatili bu? Gitme oğlum gitme. კი არო, შვილო. Anında belediyede სხვა აიყვანენ, შენ კი იძინე, ეს რა კერძო კურსებია, რომ შენ ხასიათს ელოდნენ, როდესაც ჩანაწერი იყო, ხალხი რიგში იყო. ჩვენ კი შვილის ბრძანებას ველოდებით. Bizim de ter aktı seni yazdıracağız diye. მამა მართალია. თუ წასვლა გინდა, ახლა უნდა წახვიდე. შემდეგ საიდან მოვიტანთ ფულს? კიდევ გვაქვს საჭმელი რამე? თითქოს გეყიდოს და მაცივარში შეგენახოს. ჩვენ კი გიმალავთ. ერთი ამას შეხედეთ. დილიდან ნუ გამომიყვან წყობილებიდან. Alırız akşam. კარგი, კარგი, საღამოს ვიყიდით. ეს თქვენ უნდა გეშინოდეთ, როდესაც ხორცს მოინდომებენ. Asıl bunlar თქვენ. eksildiğinde თქვენ უნდა გეშინოდეთ. Sevgi nameleri bunlar. Sevgi. Anne hadi kalk. დედა ადექი, თორემ ავტობუსზე დაგაგვიანდება. წიწიბურა მოხარშე, საღამოს კიდევ რამეს მომამზადებ. კარგი, საღამომდე. Hadi. Hadi Allah'a ısmarladık. Sen gene ჯერ კიდევ სახლში ხარ, მამა ზაფერ. O ne ეს რა თქმა იყო? He? თითქოს სამსახური იყოს და ჩვენ სახლში ვსხედვართ. Sen bana laf mı sokuyorsun? მამას ნორმალურად ელაპარაკე. უკვე ყელში ამოვიდა შენი გამონათქვამები. Geçindiriyorum havalarından. Tamam tamam. მორჩა, მორჩა მუსა. არასწორად გაიგე. Zeliha Hanım. ზელიხა, ყურადღება მიაქციე შენ შვილს. Yani bak kadın ყურადღება გესმის? Alttan oluyor mu yoksa Tamam. კარგი. Tamam. ხომ გითხარი, კარგი. Kızlar. გოგონებო, სახლს მიხედეთ. Hadi Allah'a ısmarladık. Konuştuğu lafa რა საზიზღრობებს ამბობს? თითქოს საქმე იყოს და ჩვენ აქ ვიჯდეთ. Ben iş bulmak სამსახურის için მოსაძებნად ყველაფერს ვაკეთებთ. Kalmıyor ya. Ter akıyor benim. Yelda. იელდა, Bir çay koy. ჩაი დამისხი. Tabii babacığım. რა თქმა უნდა, მამიკა. Bana da koy. მეც დამისხი. Bu ara Umut artık მის უხეშობას საზღვარი არ აქვს მამა. ჩვენც გვაქვს პრობლემები მასთან, მაგრამ ჩუმად ვართ. Mirza'ya gelmesi lazım ama. საღამომდე. ბედნიერად. უმუთ, გევედრები, მამას ნუ ეჩხუბები. არაფრის მოსმენა არ უნდათ. და ნუ ამართლებ მამას. 15 წელია ცოლ-ქმარი ვართ. 15 yıl oldu evleneli. როდის შეეჩვევით Ne zaman ერთმანეთს? alışacaksınız birbirinize? კაფეში ჯდომის ნაცვლად სამსახური მოძებნოს. გოგონებზე რა სიტყვი? მთელი დღე სახლში ზიან და საქმროებს ელოდებიან. ერთი მსახიობი იქნება, მეორე momღერალი. მათ ოცნებებს შეხედე. უკვე վარსკვლავები არიან. Hayallere bak ya. İkisinden de yetenek და მუსა? თავი ძმა ჰგონია, ქუჩის უფროსი. მაგრამ აქამდე ძალიან ბევრი უკლია. Musa? ერთი ამათ შეხედე. უსაქმურად სხედან. Dışarıdan gördüm dağ sandım yanına geldim tepe değil. Yavrum, ძვირფასო, her olayı თუ ასე მოქცევას განაგრძობ, როგორ ვიცხოვრებთ ერთ სახლში? Evin içinde? Bazı რაღაცებზე თვალის დახუჭვა მოგიწევს. ასეთია ქალის ხვედრი. Yutacağız დავივიწყებთ შვილო, დავივიწყებთ. კარგი, თუ დაღლილი ხარ, ჩემთან წავიდეთ. სახლში მიგიყვან და იქიდან სახლში წავალ. ჩემთან დაძინება არ გინდა, აი სიმართლე. თუ არ დავიძინებთ, ყველაფრის ახსნა მოგიწევს. აი ეს არის სიმართლე. Anlattıklarımı dinlemen gerekir. ეს შენთვის რთულია. ცოტა მეტი თავისუფლება მომეცი. დილა მშვიდობის ფატმა. დილა მშვიდობის შვილო. დილა მშვიდობის. ეს ბოლო დღეა, როცა გაჩერებაზე შეგხვდებით. რატომ რა მოხდა? შვილმა მანქანა იყიდა. ძალიან მიხარია მშვიდობაში. მადლობა. გილოცავ. მშვიდობაში. მადლობა, ხვალ გადმომიფორმებენ. თუ შევხვდებით, წაგიყვან სამსახურში. ესე იგი გაგვიმართლა. Çok sevindim vallahi. Yaz bunu sakın unutma. Pes etmek yok sonunda. Her gün akşam olunca yeni bir başlangıç daha. Her sabah uyandığımda kaybolmuş cevaplarla kalbim karardığında ışık var sonunda. Bir umut var daima, sen bunu hiç unutma. Yalnız kaldığında sarıl ona. Bir umut var daima, sen bunu hiç unutma. Hayattan korktuğunda sarıl sen ona. Sarıl ona. ჩვენ შვილს დინავს? არ მინახავს. მოვიდა და მაშინვე დაწვა. დილამდე ერთობა, დილით კი ბრუნდება და ტკბილად ძინავს. Mışıl mışıl uyuyor. Hayat bizimkine güzel. შენი წყალობით ძვირფასო. თვითონ თქვი დაე აკეთოს ის, რასაც მე ვერ ვაკეთებდი. აი შედეგიც, მერე მე ნუ დამაბრალებ ყველაფერს. Diye beni suçlama. Su akar yol. წყალი კალაპოტს ყოველთვის იპოვნის. Gençlik bir ყველაფერს თავისი დრო kere აქვს. bu şansı yakalamak და ცადე გაერთოს. Bir dakika. ერთი წუთით. Bu hisse ფასები ასე რატომ დაეცა? იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის. მადლობა. 10 დღეში გელოდებით. კარგი ნახვამდის. Bekliyorum. Aksatır mıyım hiç? Hadi kolay gelsin. Bir nefes alıp yanına gelemedim kız. ვერ მოვძებნე დროს შენთან მოსასვლელად. ამ საღამოს მოხვალ ჩვენთან, ფრჩხილების გაკეთება უნდა. დღეს ვერ შევძლებ, მაგრამ uთხარი რომ ხვალ აუცილებლად მოვალ. უთხარი რომ ფრჩხილებს მომუწესრიგებ. Ben iyi ederim Zelişciğimin ayıcıklarını. Tamam canım. Tamam sen işte bana fotosunu gönderiyorsun. ჯერ სურათები გამომიგზავნე რომ შევხედო. მორჩა, კარგად. გამარჯობა ძვირფასებო. გაბა მზად არის? დრო საერთოდ აღარ მაქვს. Hiç vaktim yok. Eteğim tutuşmuş durumda. არ ნერვიულოთ. როდის არ მოგვისწრია რამე. კარგი ძვირფასო. Birazdan yolluyorum. Tamam canım. Asude Hanımcığım. ქალბატონო ასიდე. Hoş geldiniz. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, საბრძანდით. Benim halimden მხოლოდ თქვენ გესმით ჩემი. მიყვარხართ. Seviyorum. Al şunu. Biz de sizi ჩვენც çok seviyoruz. გვიყვარხართ. Evet. Nasıl bir şey yapalım? Aman hareket. რამე მოდური. Tamam. Nasıl isterseniz. რაიმე როგორც ინებებთ. ზალიჰა, შენს ქალიშვილს ვინმე მოსწონს? Senin kızın konuştuğu falan var mı? როგორც ვიცი, არა, თორემ მეტყოდა. ჩემს საბრალოს ამის დრო აქვს? რა მოხდა? შესვენებაზე ვილაპარაკოთ. კარგი ამბავი მაქვს. ჟურნალებში მხოლოდ დადებით მხარეებს ვხედავთ, მაგრამ სამზარეულოში უფრო რთულადაა საქმე. და ღმერთმა წარმატება მოგვიტანოს. დამშვიდდით. ასეთი დაძაბულობა. მალე ბომბს ამიფეთქებენ. Yeni bir bomba gündeme düşmesi. სინან. ძვირფასო. ძლივს გამოვნახე დრო სალონისთვის. თუ ხასიათი გინდა გამიფუჭო, ჯობია ჩუმად იყო. როგორ თუ ვერ მოვლენ? გაგიჟდნენ? ხუთივე? რას ამბობ? ასეთი რამ შეიძლება? შეთანხმება დავდეთ. ყოჩაღ სინან. კარგი, ახლა შეგიძლია ყურმილი დადო. ახლა ვერ დაგელაპარაკები. Kapat. ბერინ 5 წუთში ხუთი გოგონა უნდა იპოვო, გასაგებია? Anladın mı? Bulmamız gerekiyor. Ama neden? ვიპოვო? Olur mu biz nasıl რატომ? şimdi? იმისთვის გიხდი, რომ მსგავსი შეკითხვები დამისვა? Maaş veriyorum. Hadi. მიდი. განაგრძეთ, თორემ ვერ მოვასწრებთ. არ იმჩნევს, მაგრამ ჩემს შვილს შენი ქალიშვილი მოსწონს. მუშაობს და კეთილი ადამიანია, ხომ იცი? როცა მითხრა ძალიან გამიხარდა. როცა შვილები გოგონებზე საუბრობენ, დედები ბრაზდებიან. მაგრამ როცა უმუთი ახსენა, დავმშვიდდი. მადლობა ფატმა, მაგრამ რა სიტყვის უმუთი? ვეტყვი, ვნახოთ რა სიტყვის. Bir yoklarım ağzını, bir araya gelip konuşurlar belki. Ne iyi olur. იქნებ შეხვდნენ, ილაპარაკონ. კარგი იქნებოდა, მაგრამ მაინც ნუ რა ფერს დავაძალებთ. თორემ პრობლემებს შექმნიან. ახალგაზრდები ასეთები არიან. ვნახოთ რა სიტყვის. უკეთესი იმედი გქონდეს. იქნებ ნათესავებიც გავხდეთ. Anladım bebeğim. კარგი მართალი ხარ. კარგი, კარგად. Tamam canım hadi bay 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 bay. Şey, hani bir ის ხომ ჰაკანის დამხმარეც კი იყო. Hakan Bey'in dizisine yardımcı oyuncu girdi. ჩვენს მდგომარეობას შეხედე. Bahtımıza bak. ნორმალურ გოგონას ვერ ვპოვლობთ. ხალხი დაგვცინის. თუ ხუთ გოგონას ვერ იპოვი, სამსახური არ გექნება. გასაგებია? Beril o beş kız bulunmazsa. გაითვალისწინე. გასაგებია. Anladın mı beni? Anladım efendim. უმութ? ერთი ვიპოვე, ოთხი დარჩა. უმութ, აქ მოდი. რას ინებებთ ქალბატონო აისუდა? გოგონა ამ საღამოს ჩემი ხარ. ჩვენებაა. და ჩემი ერთ-ერთი მოდელი იქნები. პრობლემებს ნუ შექმნი, თორემ ერთმანეთს ვერ გავუგებთ. Papaz oluruz anneciğim. ქალბატონო აისუდა, არაფერი არ ვიცი. ცოდნა საჭირო არ არის. დაჯდები, თმებს გაგიკეთებენ. გაივლი, გამოივლი, შემდეგ კი წვეულებას შეუერთდები. ყველაზე მარტივი საქმე მოდელობაა. Hayatta bir şey anlamanın gerekmediği tek meslek დამიჯერე. var, o da mankenlik. Konu mankeni olacaksın. Keyfini sür hayatım. ქალბატონო აისუდა, უმუთის ოჯახი, მისი უფროსი ძმა ცოტა მკაცრები არიან. შეიძლება უფლება არ მისცენ, მაგრამ თუ გინდათ, სისულელეა მეგობარო. Asude Hanım ama ქალბატონო აისუდა, ეს ასეა. Fatih. ფატირ, მის ოჯახში დარეკე. Otoriteni kullan. ფანტაზია გამოიყენე. რა უნდა თქვა, ესეც მე მოვიფიქრო? Hadi bırakın მორჩა artık beni. საკმარისია. Kızımızla uğraşıyoruz. ჩვენ გოგონას მივხედოთ. დაჯექი. Hadi gel ოღონდ canım sen. ფრთხილად. Otur, otur aman yavaş. Aman güzel bir makyaj გაალამაზე, yapıyorsun. მაგრამ ისე რომ ბუნებრივად გამოიყურებოდეს. yapıyorsun ama bakıldığı zaman შენ კი belli წადი და olmayacak. ტანსაცმელი Yok gibi მოიტანე. olsun, tamam sen de koşuyorsun, 36 ზომა. gidiyorsun, oradan birkaç 38 არ momitანო. პრობლემებს ნუ შემიქმნი. 36 beden. Şimdi gider 38'i მიდით, alır gelir სწრაფად. bu başımıza. ასე ვერაფერს Hadi მოვასწრებთ. koşuyoruz çocuklar. Kariyerim saatte 220 ile duvara toslamak üzereyken böyle yürüyerek yetişemeyiz yani. Hadi. მზად იყავით, ცოტა ხანში გავალთ. Birazdan çıkacağız. მალე დავამთავრებ. ვნახოთ დღეს რისი იმედი უნდა გვქონდეს. რაღაც ახალი იქნება ნამდვილად. ნუ თუ წვეულებაზე მარტო დადიან. შენი ასაკის გოგონა უნდა იპოვნო, სასწრაფოდ იქნებ დღეს შენი ბედის წერაა. Bakarsın kısmet იქნებ რამე მოხდეს. ზუსტად გეტყვი რომ ყველა ერთნაირია, ერთნაირი ქცევებით და თამაშებით. Aynı tornadan çıkmış klasik şımarık kızlar. ნუთუ. Değil mi? Onların tek dertleri nasıl? ყველა რაღაცაზე ფიქრობს. და კიდევ. Hocam. მხოლოდ ის აინტერესებს მათ გვერდით როგორ გამოიყურება მათი რჩეული. შემდეგ. 3 gün სურათებს Facebook-ზე და Instagram-ზე აქვეყნებენ. შემდეგ იღვიძებ და ხვდები, რომ შენსა და ჩანთა შორის განსხვავება არ არის. დღეს გეგმები გაქვს? არა. მაშინ წავიდეთ. Güzel. Tamam, bolca კარგი, მოვილაპარაკეთ. კარგი, კარგი. თავი ეგ არის. კოცნი, იქ შევხვდებით. კარგად. Asude Hanımcığım, ძვირფასო ასუდა, თმებს არ ვეხები. Nasıl olsa orada yapacağım. ხომ ხვდებით? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კაბა ძალიან ლამაზია. საოცრად გამოიყურები. ძვირფასო, გაიხადე კაბა, რომ არ გაჭოჭიანდეს. ფატი მალიას თან წავიყვან, რომ დამეხმაროს. Fatih'cim Hali'yi ben alıyorum. Çünkü კარგი. kostümdür, makyajdır toparlasın artık bizi orada. მისმინე. Tamam mı? Bana bak. ანგარიშს ოფისში გამოგიგზავნი. Gönder bugünkü zararım için artık. Peki Asude. კარგით, როგორც ინებებთ, იმედია ყველაფერი ისე ჩაივლის, როგორც ჩაიფიქრეთ. Canım benim sağ olasın. ძვირფასო მადლობა. შენც მიიღე მონაწილეობა. Artık canım. Bizden geç. ჩემი დრო გავიდა. Klasmanım რას გულისხმობ? იმას, რომ სპეციალისტი ხარ? Harikasın bebeğim. საოცრება ხარ. Hadi daha giyineceğiz. მორჩა, hadi. წავიდეთ. Hadi hareket hareket. წადით hadi. სწრაფად. Hadi bakalım. შეხედეთ, როგორ გაუმართლა. მთელი დღე ძებნაში ვართ, მასთან კი წარმატება თავისი ფეხით მოვიდა. ყველას კი არ სთავაზობენ მოდელობას. ვიცით, როგორი საქმეც არის. რა გასაკვირია, რომ მსგავს ორგანიზაციებზე ჩვენ არაფერი ვიცით. Bağlantın olacak tabii. Birileri seni kayıracak. Biz ağır duruyoruz. Duruşumuzdan ödün vermiyoruz da böyle organizasyonlardan haberimiz olmuyor bizim. რა ორგანიზაციაზე საუბრობ, ქალბატონო ზელიხა? Mecbur kalmış. იძულებული იყო. სხვა ვერავინ იპოვეს. უფროსმა სთხოვა. Memlekette თუ ქალაქში მოდელები აღარ დარჩნენ? Ya ya kız oraya იქ გასართობად ხომ არ წასულა. იძულებული იყო წასულიყო. უფროსმა უბრძანა. ფულს გამოიმუშავებს. ამაში ცუდი რა არის? ეს უფროსი საკმარისია დამშვიდდი. უფროსმა უბრძანა. ფულს იშოვნის. სხვა რა გზა აქვს, უნდა იმუშაოს. Oturacak mı evde? იალდა. მარილი არ არის. ალი, ჭამთ. მოდი. Hadi annem. კარგი და რამდენი წლის არის ეს ლამაზმანი? 16? მშვენიერია. მისი სურათი გამომიგზავნე. კარგი, წავედი. გეფიცები წარსულ ცხოვრებაში კლეოპატრა ვიყავი. ლუქსი ჩემს სისხლშია. აქ ძალიან ბევრი ხალხია. ამ ხალხში თმები უნდა გამიკეთო? როგორც მაიმუნს? Sonra da kuğu gibi süzüleceksin ama ne haber? უმუთ, სცენასთან მიგიყვან. წამოდი. Sen de gel, kostüm takibi sende. Böyle gidelim, hadi. წამოდი. ერთი მოდელი გოგონაზე ძალადობდა, ამიტომ გავაგდეთ. ბოდიში, მაგრამ დღეს ჩემი ხარ. ეს რას ნიშნავს? ისევ ხასიათზე მოხვედი? არა, მსგავსი არაფერი. როგორ არა, დავიჯერე. კარგი, წავედით. როგორც გითხარი, არ დაიკარგო. Zaten yardım edecektiniz bana. Bunu da alalım. Kusura bakmayın bunu da deneyecek. Ama olmaz ki. Bu yaşa getirdim yani. Oha! ღმერთო! ჩვენი ანჯელინაა იქ. Ya bak Kıvanç da gidiyormuş კვანსიც ya. მივა. Of. გამოცდილება მაქვს. 4 სერიალში მივიღე მონაწილეობა და არც ერთს შემოუთავაზებია. ასე სწრაფად ჩემთვის სამსახური. თვითონ ვირჩევ, ვინ არის ჩემს გარშემო. თუ ეჭვს იწვევენ ჩემში, მათთან არ მივდივარ. ილდა, რას ამბობ, თქვენს დას თავის დაცვა შეუძლია. თავს დაიცავს, როგორც ფუტკარი, რა თქმა უნდა, დედა, მაგრამ ჩვენ ყველაფერი ვიცით. ვხედავთ, ვკითხულობთ. ასე არ არის? ასე ამიტომ ვლაპარაკობ. წავალ, მოვიყვან. შვილო, სახლში მოიყვანენ. სად მიდიხარ? Allah'ını seversen. ზელიჰა, ჩაი დაასხი. ის სამსახური, რომელშიც მუშაობ, შენთვის არ არის. კარგ სააგენტოებთან მაქვს კავშირი. ძალიან კარგ სააგენტოებთან. Tanıdığım iyi bir ajans var. სააგენტოები არ მჭირდება. ეს ჩემი პროფესია არ არის. O zaman bu gece მაშინ ამ საღამოს გნახავთ და შეგაფასებთ, თუ როგორი ხარ. Bu ne şeref. იმედია მე პირველი ვიქნები, ხომ? Bu arada მართლა თვითონ მივხედავ, მადლობა. Hayatım neredesin? ძვირფასო, სად იყავი? Geç kaldık. 2 საათია გელოდები, შიგნით გველოდებიან. İyi akşamlar. თავი ვინ გგონია? Az önce çirkinliğini ახლახანს გადაგარჩინე იმ იდიოტისგან, რომელიც საკრედიტო ბარათით გაწონებს თავს. Yani teşekkür კარგი იქნებოდა მადლობა გადაგეხადა. ამაზე რა სიტყვი? Tekrar başlayalım mı? თავის გადასარჩენად გმირი არ მჭირდება. თავი დაღწეული მქონდა, სანამ შენ მოხვიდოდი. Hadi gel hayatım hadi. ძვირფასო, წამოდი. წამოდი, გეძებ. რა მოხდა? Modelim olacaksın. Hadi yürü. მოდელი იქნები. ოღონდ ეს არა ძმაო. ნუ გამრევა მაშინ. ხო, წამოდი. Kırma beni. Emin. ახ, მამინ. Of. გინდა თქვა, რომ ეს საღამო საინტერესოდ ჩაივლის? შენი არ მესმის. გთხოვი, სედაც ხმაურია. ნუ ლაპარაკობ. უმუდმა გადამარჩინა. თმები ძალიან უხდება, არა? Ay saçı da çok güzel taşıyor ძალიან ama değil mi? ლამაზია, ძალიან. Çok güzel taşıyor. ყველანი ლამაზები იყვნენ, მაგრამ მისით ვამაყობ. Hepsi çok güzel durdu ama özellikle buna ben bayıldım. შეიძლება ჰაერზე გავიდე. კარგი, ჩემო ძვირფასო, წადი. Hey. ჰეი. Tamam bak senin კარგი, მახსოვს რომ ამაყი ხარ. Ama მაგრამ biliyorsun böyle რაც დღეს detaylar მოხდა, gece boyunca insan aklında döner dolaşır. ეს ფიქრები დამშვიდების საშუალებას არ მაძლევს. შენთან თხოვნა მაქვს. Sızlar durur. შეგიძლია Şimdi senden ricam. გადამარჩინო ამ ტანჯვისგან? Klişe. კლიშე. Efendim? უკაცრავად? Etkili giriş პოულობ სწორ yapıyorsun. მიდგომას. Ama sonra nereden შემდეგ კი არ იცი როგორ გააგრძელო. Devamı hep klişe. ამას კლიშეს ვეძახი და ეს ადამიანის ოცნებებს ანგრევს. Peki. კარგი, მაშინ ნება მომეცი გაგიცნო. დამიჯერე, მე რომ მინდოდეს ეს. რა დაგემართა? Arkadaş mı? იცნობ მას? Sen tanıyor musun? არა, არასდროს მინახავს. შეგიძლია ცოტა ხნით დაგვტოვო? გილოცავ. Birinciliğini tebrik ederim. მადლობა. აქ ხმაურია. İçerisi çok gürültülü. Kalabalık. სადმე მშვიდ ადგილას დალევას გთავაზობ. isterim. Bir şey içmeye დრო არ მაქვს რამის დასალევად. Nasıl vaktiniz yok? როგორ? İşiniz bitti. როგორ არ გაქვს დრო? Asıl şimdi საქმე დასრულდა. biraz rahatlamanın ახლა ზუსტად მოდუნების დროა. O zaman size კარგი, სხვანაირად დაგიხსნი. დრო არ მაქვს, რომ რამე დავლიო შენთან ერთად. İyi akşamlar. საღამო მშვიდობისა. Benim kim olduğumu მგონი ვერ მიხვდი ვინ ვარ. Bir arkadaşım ერთმა მეგობარმა მიამბო შენ შესახებ. იდიოტი, რომელიც საკრედიტო ბარათით იწონებს თავს. ახლა კი Ben sizi oradan çıkarttım. Şimdi bırakır mısınız ხელი გამიშვი. Bırak bunu. შეაწყვიტე. Ne istiyorsan açık პირდაპირ მითხარი რა გინდა. söyle. Fiyat arttırmanın თანხას anlamı yok. მნიშვნელობა არა აქვს. ნაბიჭვარო. Hayır. რა უნდათ ამ მდიდრებს? მე ზეწება ადამიანები, რომლებსაც გონიათ, რომ ფულით ყველაფრის ყიდვა შეიძლება. იცი ვინ ვარ? მე რა ვიცი? შენ ვინ ხარ? თუ ანგარიშები გაქვს, ვინ ხარ? Bunlar tek de kalmaz ha. იცი რამდენი მოდის ჩვენს სალონში და ყველა ფლირტაობს. ისეთი თავდაჯერებულები არიან, რომ მაშინვე ვშორდებით. Hemen flörte başlıyorlar. მათი ცემა გვინდება, მაგრამ სამსახურში ამას ვერ ვაკეთებთ. İşte ağızlarını burnlarını kırasın gelir ama ყურადღებას ნუ მომაქცევ. saygısızlık yapamazsın. Kusura bakma. ასეთ დროს თავს ვერ ვიკავებ. Yani çok kolay კარგად უმკლავდები. Benim tek itirazım. პრობლემა არ მაქვს. İnan bana. დამიჯერე, ვიცნობ ასეთებს. ნებისმიერ გოგონას კითხე. არავინ ოცნებობს მდიდართან შეხვედრას. იცი რატომ? იციან რომ ტვინს აურევენ და ოცნებებს დამუსხვრევენ. მოკლედ თუ დავიწყებ, ვეღარ ვამთავრებ. Bu arada ben mekan მომართლა. diyorum da ben kuaförde სალონში ვმუშაობ, ადმინისტრატორად. აისუდამ თხოვა, ამიტომ ვარ აქ. Modellikle falan ამ საქმესთან არაფერი მაკავშირებს. Adım Umut. უმუთი მქვია. Ozan. აზარი. Memnun oldum. სასიამოვნოა. Bu arada az önce elimi ჩავერიე რომ იქიდან გამომეყვანე. çekmek için. Refleks oldu yani. Ne yalan söyleyeyim. ვერ ვუარყობ. ამჯერად დროულად მოხვედი. Hakkını vermek. ვალი უნდა დაგიბრუნო. Ya kardeşim gece gece ნუ მალოდინეთ იქ ჩემი და გამატარეთ. İçeride kardeşim var benim. უნდა შემიშვათ. Allah Allah. Hadi kardeşim. წადი ძმაო, წადი. მიდი. Hadi kardeşim, hadi. წადი ძმაო. Bu arada შეგიძლია შენი Ha. Bak işte o da kendisini andı. ბოდიში. Pardon. ბოდიში. Alo. ალო? ქვევით ვარ. არ მიშვებენ. ჩამოდი. კარგი, მომდივარ. Güzel kurtarış ლამაზი დასასრულია. Telefonun და შენი ნომერი? ღამე მშვიდობის. Ulan ben seni... სად ხარ? Aa, sen de mi buradaydın? შენც აქ იყავი? Ben de bu მეგონა მარტო იყავი ამ ხალხში. şey ettiydim. ჩვენ კი არა, მათ აქვთ ჩვენთან საქმე, მუსა. ტყუილად ინერვიულე. Yapmışsın kendine. İyi. Ben de ტაიფურის მანქანა მოვიყვანე, თუ გინდა სახლში მიგიყვანთ. კარგი, მაგრამ გაჩერებაზე ჩამოვალ. Yürü. Yalnız taksi durağında ineceğim ona göre. უმოდ. დეიდა ფატმას ხომ იცნობ? ვიცნობ დედა, ყოველ დღე დავდივართ მასთან ერთად ავტობუსით. მის შვილსაც იცნობ. დედა, გეყოფა. ვითომ სერიალს ვუყურებდეთ. რა თქმა უნდა ვიცნობ, მისი შვილი მანქანის ყიდვას აპირებს. Yeni araba mı ne alıyormuş? ეს ბიჭი კარგი ბიჭია არა? İyi çocuk değil mi? გააჩნია როგორ შეხედავ. როგორ თუ როგორ შეხედავ. მშვიდი ბიჭია. არ გამიგია ეჩხუბოს. ბევრი არაფერი ვიცი. ალბათ გითხრა რომ რომელიმე გოგო მიათხოვა, მანქანა ხომ ყავს უკვე? არა მხოლოდ. სამსახური, სახლი, დაზღვევა. გეთქვა რომ სახლში კიდევ ორი გოგო გვყავს, რომელიმე გაგეთხოვებინა. Yalnız arabası değil ki. İşi de var, sigortası da var. სერიოზულად მოიქეცი. ქალს შენ უნდი ხარ. სულ ელივით იქცევი. დედა ხომ იცი რა რეაქცია მექნება, მაგრამ მაინც მეკითხები. Alay geçme. Seni soruyor kadın. სერიოზულად მოიქეცი მეთქი. ხომ გითხარი, ქალს შენ უნდი ხარ? Ar etmeden. დედა ხომ იცი რა რეაქცია მექნება, მაგრამ მაინც მეკითხები. Ya გაიცანით ერთმანეთი. გაიზერნეთ, ილაპარაკეთ, იქნებ მოგეწონათ. Konuşursunuz, belki anlaşırsınız. არა, უარესი იქნება. Görücü usulü bizi bozar. Ya, რა შეიძლება მოხდეს? როგორ თუ რა? Mesela aşık იქნებ შეყვარებული ვარ. Yok mu bu seçenekler? არ შეიძლება მე თვითონ შემიყვარდეს? Sen sıkıldın mı? ჩემგან დაიღალე? Yo. არა. Yo, sen olmadan შენს გარეშე ცხოვრების აზრს დავკარგავ. Ne ara aşık olacaksın? Anne, დედა, ნუთუ სიყვარულის დაგეგმა შეიძლება. არ ვიცით მას როდის შევხვდებით. Bir sabah uyanırsın, დილით გაიღვიძებ და ცხოვრებას დაწყევლი. შემდეგ კი გაჩერებასთან მიხვალ და ბედის წერას დაელოდები. Talihinin dönüşü. მთელი ცხოვრება შეიცვლება, გაფერადდება. Gözlerinin içine bakarsın. ქუჩის ძაღლებიც კი ბედნიერები მოგეჩვენებიან. Hayat yavaşlar. Sonra olur olmadık bir renk. ნუთუ ეს ასე არ ხდება. Sokak köpekleri bile mutlu görünür gözüne. Böyle როგორ ფიქრობ? bu işler. İyi de senin რასაც ამბობ მხოლოდ ფილმებშია. ასეთი რამ არ ემართება მათ, ვინც დილით მხოლოდ სამსახურისთვის იღვიძებს. sokağa dökülen kızların başına gelmiyor bunlar. Benim umudum დედა, hala ჯერ var. კიდევ მაქვს იმედი. Bırak, ნება yaşamayı მომეცი, ამ იმედით ვიცხოვრო. Sonra zaten bakarız. შემდეგ ვიპოვით გამოსავალს. Ay aman of. Ya kendi თვითონ söylediğinden ვგრძნობ kendim თავს ცუდად karardım იმის vallahi. გამო, რაც ვთქვი. Sen bana bak. მართლა. Sen her ყურადღებას şeyin ნუ en მომაქცევ. güzeline layıksın benim güzel საუკეთესო ღირსი ხარ, ჩემო ლამაზო. Acelemiz de yok. არ ვიჩქაროთ. Hayır diyeceğim kadına. Anne. დედა. Aslında hayır deme. არა არ უთხრა. კითხე ილდა ან სევდა ხომ არ მოსწონთ? იქნებ გაგვიმართლოს. 40 kez söyledim sana değil mi? 100ჯერ გითხარი, ყურადღება მიგექცია ეს რა ქვითარია? Bu ekstra ne? მე რა ფულს ვაწარმოებ? Paramı basıyorum kızım ben. კარგი. Tamam. კარგი. Gelince konuşacağım. როცა მოხვალ Gelince. ვილაპარაკებთ. Ya ona arabanın bakımına მანქანის verdik ფული ya. ხომ გადავიხადეთ? Tamam Allah aşkına kapat. კარგი, მორჩა სანამ მომიკლიხარ. Kapat. Şu hale bak. ამას შეხედეთ. Havada aşk kokusu var. აქ სიყვარულის სუნი დგას. კარგი გეყოფა. Ben kafedeyim. კაფეში ვიქნები. გამარჯობა. Merhaba. გამარჯობა. İnanmıyorum. ვერ ვიჯერებ. Çok teşekkür ederim. დიდი მადლობა. Bütün gece arkamdan გუშინ ძალიან დააკლდი. Ben de bütün gece მეც ağladım. დამაკლდა. Bana başka bir şey სხვა რამ რომ გეჩუქებინა, ასე არ გამიხარდებოდა. მართლა? Babam mı? მაშინ ყველაფერი რიგზეა. მამა შენია? İyi bir adam demek ki. კარგი ადამიანია. Öyleydi. Yani იყო, hatırladığım kadarıyla. რამდენადაც მახსოვს. Kaybettik. დავკარგეთ. Başın sağ olsun. სულ ხوار? Tekrar sağ ol. კიდევ ერთხელ მადლობა. აქ მოსვლა საჭირო არ იყო. შეგეძლო გამოგეგზავნა. Bu kadar güçlü. შენი ნახვის შესაძლებლობა მომეცა. როგორ ფიქრობ, ამას სხვას ვანდობდი? Vaktin varsa bir kahve დრო თუ გაქვს, ყავა დავლიოთ. Bak, მისმინე. İnan seni tanımayı მინდა çok უკეთ isterim. გაგიცნო, მაგრამ დრო Ama არ böyle მაქვს. şeylere vaktim yok. Evden işim, სახლი, სამსახური, სამსახური Dün gece de სახლი. oraya zorla getirdim. გუშინ ძლევს დამიყოლიეს. ხომ აგიხსენი? Açıklamıştım ya sana. კარგი, მაგრამ 30 წუთი ხომ გექნება? Bu kadar mı? Yok. არა. 12-14 saat burada çalışıyorum. 12-14 საათი აქ En ვარ. çok buradaki insanları უმეტესწილად görüyorum, აქ en çok მომუშავე onlarla ხალხს ვხედავ და მათ ვესაუბრები. Onun dışında da başka დრო bir şey მართლა არ მაქვს. Kurye ამისთვის için მადლობა. teşekkürler. დროებით. Hoşça kal. ჩვენთან იმუშავებთ? Yakışıklı çocuk. სიმპათიურია. Gece boyu da მთელი peşimdeydi. ძაღამა შენ დაგსდევდა. Bugün de დღეს kapına შენთან kadar geldi. მოვიდა. Ee? E'si bunlar sokakta mı ასეთები bulunuyor kız? ქუჩაში არ დადიან. Niye soğuk hamamın buz çiçeği ცივი gibi davrandın ყვავილივით çocuğa? რატომ იქცევი? Vaktimiz mi var ჰაილი hala? დრო გვაქვს? Aman. არ თქვა რომ Sakın bana şu სიყვარულის aşka დრო არ vaktim გაქვს. yok geyiği yapan ünlü თორემ tavrı takınma მოგკლავ. gebertirim. Hadi hadi. Öğle მიდი, arası მიდი, bitti, sana თორემ hala ძალიან odada ბევრს konuşmaktan ვლაპარაკობ და yemeğini ჭამას ვერ bitiremeyiz. მოასწრებ. Merhaba, iyi çalışmalar. გამარჯობა, სამსახურის თაობაზე მოვედი. Ben yardımcı olayım. დიახ, რით შემიძლია დაგეხმაროთ? გამარჯობა. Ben Ozan. აზატი ვარ. İlanınızı gördüm de თქვენი განცხადება დავინახე. çalışmak istiyorum. მუშაობა მინდა. Öyle mi? მართლა? Daha önce hangi რომელ სალონში მუშაობდი ადრე? არ გინდათ ახალ ბედს დაეხმაროთ? Düşünmez misiniz? არა. Yok. გამოცდილი ხალხი Daha çok გვჭირდება. kalifiye eleman istiyoruz. მართალი Siz ხართ. haklısınız. მასწავლებელო, პირდაპირ გეტყვით, ვიცი გამიგებთ. Beni anlayacak birine benziyorsun. მამას დავენიზლავე ამბობს, რომ Tamam mı? O ჩემით benim kendi ფეხზე ვერ ayaklarımın üzerinde დავდგები. duramayacağımı düşünüyor. მხოლოდ ერთი თვე მინდა აქ მუშაობა, რომ საწინააღმდეგო დავამტკიცო. Onur gurur meselesi. Bak, ყველაფერს გავაკეთებ. Maaş falan istemem. გადაგიხდი, ოღონდ სამსახურში ამიყვანე, კარგი? Tamam mı? Maaş da შენი ხელფასის ორმაგს მოგცემ. Nasıl yani? ეს როგორ? Maaş artı 5000. შენს Sadece bir ხელფასს ay. დამატებული გაორმაგებული ხელფასი. Kamera ეს şakası. ფარული კამერაა? Hayır. არა, Maaş artı 5000 გადაგიხდი. sadece bir ay. რა სიტყვი? Ne diyorsun? მოვილაპარაკეთ? Anlaştık mı? აბა. Çok iş var bugün. დღეს ბევრი საქმეა. Evet. ჰა, Hadi kolay gelsin დროებით. sana da. დროებით. Hah, kızlar tam გოგონებო, დროულად მოხვედით? Umut. უმութ? Sizi yeni arkadaşım. გაიცანით ახალი თანამშრომელი. Ozan. აზატი. Umut, Hale. უმუთი, ჰაილი. გამარჯობა უმութ, სასიამოვნოა შენი გაცნობა. Memnun oldum. სასიამოვნოა. Ozan უმութ, Bey başladı. აზატი ახლავე დაიწყებს მუშაობას. წარმატებებს გისურვებ. Hadi bakalım kolay gelsin. აბა, Oğlum sen შენ şu იცი. işi kaldır. Hayırlısı olsun. გილოცავ. მადლობა. Umut'cum. უმութ, Hadi. დაათვალიერებინე აქაურობა. Hadi bakalım. Şuradan başlayalım. მაშინ აქედან დავიწყოთ. Burası აქ da giyinme გასახდელია. Tam olarak ne შეიძლება yaptığını გკითხო აქ რას აკეთებ? Ben zaten iş bakıyorum. სამსახურს ვეძებ. Sen de sadece როცა iş თქვი რომ მხოლოდ arkadaşlarınla თანამშრომლებისთვის გაქვს დრო, Ense ederiz biz buraya. ამისთვის dro არ მაქვს. Ama benim pek 8 kendime საათზე vaktim აქ ვართ. olmaz. საღამოს 7-მდეან 9-მდე ვმუშაობთ. Mekanı hazırlarız. გააჩნია. Akşamları çıkışlar 7 ile 10 arası değişir. Nöbete göre. კიდევ ერთხელ დაფიქრდი. Bence bir daha düşün derim. Ben işi çok მომწონს ეს საქმე. İşi de, iş სამსახურიც და arkadaşlarını da, burayı da çok თანამშრომლებიც მომწონს. seviyorum. Benim temel niyetim ჩემი çalışmak. განზრახვა მუშაობაა და არა შენთვის ხელი შეშლა. Sen beni tanımadan ჩემზე bana ცუდად gardını ნუ alma. ფიქრობ, სანამ არ გამიცნობ. Bana bu yeter. ჩემთვის ესეც საკმარისია. აი ნახე თუ Bak bakalım მოგერგება. sana uyacak mı? დღეს შეგიძლია ეს ჩაიცვა, მაგრამ ხვალ შავ შარვალს ჩაიცვა. Siyah pantolon giymen lazım. ბატონი ჰადირი ამას მკაცრად აკონტროლებს. Hayırlı olsun. გილოცავ. ძმაო, ჩემი დაღუპვა გინდა? ნაკრატლის დაჭერას კი არ შეგიძლია. ეს საქმე რატომ აირჩიე? სანაძლეოს მოსაგებად სხვა სამსახური არ არის? მასწავლებელო, ბოდიში, მაგრამ დღეს პირველი დღეა. თუ გამაგდებ პირველივე დღიდან, სანაძლეოს წავაგებ და ვერც შენ გადაგიხდი. ილოცე. ეს ფული ძალიან მჭირდება. Yoksa biliyorum ben. სალაროსთან გადადი, მაგრამ მიდი, მიდი. თუ თავს ვერ გაართმევ, მოლაპარაკებას დავივიწყებ. ვერ ავუხსნი ყველა მომხმარებელს ამას. Yakamam kendimi. უმუთ. ხვალიდან აზატი შენთან ერთად იმუშავებს, კარგი? Tamam mı? Peki Fatih Bey. კარგი ბატონო ფატი. იქ ხალხს მაინც არ შეუქმნი საფრთხეს. Teşekkürler. მადლობა უფროსო. Yazık yavrum helak oldu. საბრალო არ გამოვიდა და ხალხი გაბრაზდა. Bir alttan anladığım არაფერი ესმის. Ama bak görüyor musun? თუ ვერ შეამჩნიე? Bu yaşta çıraklığı göze aldı senin için. გეტყვი რომ აქ შენს გამოა. სამსახურს ეძებდა. შემთხვევითობაა. Hale. ჰაილე, Bak onun yanında da böyle მის წინაშე ასე ნუ ლაპარაკობ. çocuğu ya. იმედს ნუ მისცემ. Aynı iş yerindeyiz zaten bir şey olmaz. ერთად მუშაობთ, არაფერი მოხდება. არ შეიძლება. არც იქ, არც აქ. ყველა კარი დაუხურე. სიყვარულს წირავ, როგორც ფილმებში. ეს ბედის წერაა. ამაზე რა სიტყვი? Kargoyu imzalamıyorsun. Nasıl olacak acaba? Hadi hadi. წამოდი, წამოდი. İyi insan. აი, კარგი ადამიანიც. İşte. Durağa mı? გაჩერებისკენ მიდიხარ? დიახ. ჩვენც. Nerede oturuyorsun? სად ცხოვრობ? Hale, იცით? otobüs geldi. ჰაილი მოვიდა. ავტობუსს ნუ დაველოდებით. დროებით. Ha yok yok benimki de. ესე ჩემი სახლისკენ მიდის. დაჯდომა არ შეიძლება? Bazı აქ ასე yerlerde არ öyle ხდება. galiba ama burada öyle değil. თანხა გადააწოდეთ. İki Beykoz. აიღეთ ორის. რას აკეთებ? სტუმარი ხარ. ორი ადამიანის აიღეთ. Şuradan iki tane Yalıköy აიღეთ. mahallesi. Sağ ol. მადლობა. Sen? და შენ? Ben de Yalıköy. Aa, მეც მანდ მოვდივარ. Komşusunuz bir de. ესე იგი მეზობლები ხართ? Neresinden? და მაინც სად? Caminin o tarafı. ჯამუნას გვერდით. Aa, Umutlara bayağı yakın. ეს უმუთთან არის ახლო. İyi o zaman. Beraber. კარგი, ერთად ჩავალთ. 20 lira üstü. Ay. და შენი სახლი სად არის? Benim ev. ჩემი? Şurada. აი იქ. Aa, ne kadar da yakın. უმუთ, აქვე ცხოვრობ. ხო, რა დამთხვევაა? Ee? Hangisi sizin? და რომელია შენი სახლი? Siz niye şey yapıyorsunuz ya? რას აკეთებთ? გზას იმრუდებთ? მითხარით და წავალ. Ne fark eder canım? რა მნიშვნელობა აქვს? ეს ხომ გზადაა. Geçerken? O zaman მაშინ benim ev şurası. აი ჩემი სახლი. İyi akşamlar. მშვიდობით. İyi akşamlar. ნახვამდის. Bay bay. İyi akşamlar. კარგად, კარგად. Yürü hadi. იარე, იარე. Yürü. Kızım bu da fazla tesadüf. ზედმეტად ბევრი დამთხვევაა. E, havada aşk ხომ გითხარი var რომ აქ demedim mi სიყვარულის სუნი ტრიალებს? Kime baktın? Merhaba teyze, ben İbrahim. გამარჯობა, იბრაჰიმს დავუძახეთ. რომელს? Üzülmez. უზილმაზ. Yok burada öyle. აქ ასეთი არავინ ცხოვრობს. ბოდიში, სახლი შემეშალა. Saçma sapan bölümlerini alkışlayacağım. Valla bir kişi alkışlasa. Fazla bile yeter bana. Senin gibi herkesi kendime hayran bırakma heveslisiyim değilim. Tunç lütfen. Hay Allah. Hadi bakalım. და ჰაილინი სად არის? ზემოთ გოგონებს მანიკურს უკეთებს. ღმერთმა ჯანმრთელობა მისცეს. ჩემს ფრჩხილებსაც მიხედა. Ya avuç içi kadar ev zaten. ისე რაც პატარა სახლია, რა საჭიროა სტუმრები? ჩუმად გაიგებს და ეწყინება. Üzülecek. ისიც ჩვენი დაა. Hayır. უფრო სწორად O da სტუმარი. bir ablası sonuçta. Yani სტუმარი misafir. ჩვენი სახლის Başımızın გვირგვინია. tacı. Dana. ხელფასი. İki gün geç verdiler. ისევ ერთი დღით გვიან. Hafta sonu უქმეები დაემთხვა. Bir de geçen hafta ამჯერად შეცდომა დავუშვი და ხელფასიდან გამომიკვეთეს. Fatih Bey benden kesti ücretini. Herifler. მის დედაც ხურდებს გაძლევენ და იმასაც გიქვითავენ. Al. გამომართვი. 70 lira. ერთი თვე გეყოფა. Hatun. და შენ Sana ne zaman? როდის მოგცემენ ხელფასს? Yarın verirler. ალბათ ხვალ. Aylin. აილინ, ჩაის დაგისხავ. როგორც კი საქმეს დაამთავრებ, დაბლა ჩამოდი. კარგი ძვირფასო, უკვე დავამთავრე. Ay, çok ძალიან ლამაზი გამოვიდა. შენი საქმის სპეციალისტი ხარ. E tabii yarın bizim klas görünmemiz lazım. Ne var ხვალ ki? კარგად უნდა გამოვიყურებოდეთ და ხვალ რა ხდება? ოღონდ ეს ჩვენ შორის დარჩეს. უმუდს არ უთხრა. დაკრძალვაზე მივდივართ? წუხვარ. Başınız sağ olsun. ვისი დაკრძალვა? თურქეთში ყველაზე ცნობილი პროდიუსერის. Siz nereden და თქვენ საიდან იცნობთ მას? არ ვიცნობთ. ხვალ მნიშვნელოვანი ხალხი შეიკრიბება. იქნებ ვინმე გავიცნოთ. Cenazede. დაკრძალვაზე? Ya vallahi düğün კარგი იქნებოდა ქორწილში წავსულიყავით, მაგრამ იქ ბარათებს ითხოვენ. O da doğru. რისი თქმა შემიძლია. Წარმატებები. Hadi şansınız bol olsun. Ortam el verdiğince ისიც საკმარისი იქნება, რომ შეგვამჩნიონ. Görünsek, yani şöyle bir göz aşinalığı falan olsa რა თქმა უნდა, პიარია. yeter bizim için. Tabii tabii. Hep ხო, PR bu işler. ასეა, პიარია. Sırrınız. თქვენ საიდუმლოს შევინახავ. Hadi iyi geceler. ნახვამდის. İyi geceler. მადლობა. Ay Hale çok teşekkür ჰაილე, ederim. დიდი მადლობა, ძალიან ლამაზია. Baksana. შეხედე? Hemen gidip ötecek. ყველაფერს უმუდს ეტყვის. უთხრეს. მამასაც რომ უთხრას, რამეს მოვიფიქრებთ. ვის დაუჭერებს მამა ჩვენ თუ უმუდს? Şşt bak bak Hande Yener ne demiş? Ne demiş? Yeni albümde demiş. Ay onun son albüm şeyine baksana. Ne giymiş kıyafet olarak. Çok merak ettim ya. Kızım azıcık ორივე სულელია. ძმასაც შენ წინააღმდეგ ამხედრებენ. Bak bir diş kardeşlerim. ასე ამიტომ გექცევა. შენი გონება გამოიყენე. Peşindeler. İkisi de süzme salak. Ama ne? Abilerini de bunlar ნეტავ ამ ყველაფერს ვის ვუყვები? Musa da senin tepene çıkıyor. Aklını kullan, ezdirme არც კი kendini. მისმენ. Tavla şu salakları. Şş, გესმის? ne diyorum ben? საკუთარი ხელფასიდან 200 ლირა მოვიპარე. Biriktirmeye ვინახავ, რომ ალინს ტელეფონი ვუყიდო დაბადების დღეზე. Karnesi de çok iyi. კარგი ადამიანია. Baksana adamın მასავით არავინ სწავლობს. Ya takdir etmeyi ეს bırak. არაფერი. Çocuğun cebine tek ჯიბის kuruş ფულსაც harçlık კი არ koymuyor აძლევს. ya. თუ გაიგებს, რომ ვიპარავ, მომკლავს. Yerden yere çarpar. მუსა ისედაც მიზეზს ეძებს ჩემზე ხელის ასაწევად. უმუდ, ბოდიში, მაგრამ დედა შენი რატომ არ მიდის? ადექით და წადით. Geçinir gidersiniz. Annem de ondan დედას korkuyor. ამის ეშინია. Ali'yi vermezler. ალენის არ მოგცემენ. ასეთ დროს მამა მენატრება. Gecelerde babamı özlüyorum. Haber baba? რა ხდება მამა? Hatun. ძვირფასო? Bu bizim oğlana ne kadar ჩვენ benziyor. შვილს გავს. Bak şu Allah'ın işi. არა, არა. Yok yok. თუ ასე დროს მოვიდა, ჩვენი შვილი ვერ იქნება. Hayırdır? Hasta რა ხდება? falan mısın oğlum? ცუდად ხომ არ ხარ შვილო? Bomba gibiyim gençler. ძალებით ვარ Demeye სავსე. mal yok. Kıyamet de bugün değil. სამყაროს აღსასრულის დღე არის? He. Vallahi sevimli როგორ მინდა თქვენს ხუმრობებზე გავიცინო, მაგრამ მინდა წყალი გადავივლო. კოცნით. Zeliş teyzem. დედა ზულეიშკა დილამშვიდობის, დილამშვიდობის. ჰალი. Ne demek canım? არ ღირს. Bir daha bu kadar bekletmem. ასე ნუ გადადებთ ხოლმე. Bekletmem. კარგი, კარგი, არ დავიცდი. მომეცი თვითონ გავაკეთებ. Günaydın. დილამშვიდობის. Günaydın. დილამშვიდობის. Erkencisin. ადრე ადექი. Mekan açıyoruz. Kızım ბარს biz. Ben her ხსნით sabah დილიდან მღვიძავს. Ayrıca ne bu ეს რა არის? სტუმარმა არ უნდა ემუშაოს. Ali, ჰაილი, otur Allah დაჯექი? aşkına. Aman ne olacak? არა უშავს, ორ წუთში მოვრჩებით. Umut. უმუთ, Hadi biz hemen შევჭამოთ და bir şeyler გავიდეთ. atıştıralım da çıkalım. დღეს ჩვენ ვხსნით Bugün mekan სალონს. nöbeti bizde ადრე უნდა erken მივიდეთ. çıkmamız lazım. İsterseniz თუ გინდათ, bizim ტაიფუნს ვეტყვი და söyleyeyim, atsın sizi მიგიყვანთ. dükkana. Yok yok biz gideriz. არა, ჩვენით წავალთ. Her zamanki yolun ყოველდღე olacak. ამ გზას გავდივართ. მაგრამ მადლობა ყურადღებისთვის. Ali! ალი, Kalk lan გაიღვიძე. Kursa geç kalıyorsun. დაგაგვიანდება სკოლაში. Hadi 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 hadi. მიდი, მიდი, მიდი. Hadi. ადექი. Tamam dur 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 dur. კარგი, აი აქ გააჩერე. Gene mi sen? ისევ შენ ხარ? Günaydın teyze. დილამშვიდობისა დეიდა. Bana bak oğlum. თვალი დამადგი? Sen benim namusuma mı göz diktin? Estağfurullah. დეიდა, რას ამბობთ? Yani bir daha gelecek თუ კიდევ ερთხელ მოხვალ, polise haber პოლიციას veririm, ona გამოვიძახებ. Yalnız bir kadının რადგან მარტო bildiği ვცხოვრობ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ასე უნდა შემაწუხო. İyi aman tamam tamam. კარგი. Hadi hayırlı işler. კარგად გოგონებო. Sağ ol Zeliş teyze. İyi yırttık Zeliş teyzeden. კარგია რომ წამოვედით. აზატი რომ დაენახა, არ ვიცი რა მოხდებოდა. Bir Ozan'da რატომ ამოიჩემენ? Ne ketumsun Umut. საინტერესო ხარ უმუთ, რამდენ ხანს ინერვიულებ? Acaba kapına? ვერ აკონტროლებ შენს თავს. Nasıl bir kontroldür anacığım? Ne yapayım და რა უნდა ვქნა ჰაილი? Bu adamı tanımıyorum. ამ ადამიანს არ ვიცნობთ. რადგან ერთად მუშაობთ, არ ნიშნავს, რომ კლავებში უნდა ჩავუგორდე. Yeterli canım. ცოტა მზრუნველი იყავი, ესეც საკმარისია. თქვი რომ შენში ყველაფერი ამოტრიალდა. მიდი, İçin kıpırdıyor değil mi? აღიარე. Hadi itiraf et kendine. Sen beni bırak. თავი დამანებე. შენს თავს მიხედე. დილიდან გააგიჟე ბიჭი. Musa'yı mı diyorsun? მოსას გულისხმობ? ვცდილობ ისე მოვიქცე, ვითომ ვერ ვამჩნევ. Bir de anlamıyorum sanıyor ya ona bitiyorum işte. Çıkmış seninki გელოდება. გაჩუმდი. დილამშვიდობის. Günaydın. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ეს უნდა გახსოვდეს. ქალები აქ იმისთვის მოდიან, რომ დაისვენონ. ამიტომ ისე უნდა მოიქცე მათ, როგორც უნდათ. Tamam. კარგი. Zorlanmayacağım. რთული არ არის. Burasıymış demek. Hoş geldin Serap. გამარჯობა ქალბატონო აზიდე. მადლობა ძვირფასო. გამარჯობა. ბატონი ომერი დაგეხმარებათ. Sizi hemen içeri alalım. Tabii bugün de hiç gelmenize gerek yokmuş. Ay çok teşekkür ederim. მადლობა ძვირფასო. Ozan Bey ilgilenir misiniz? ბატონი აზადი მიგაცილებთ. რა თქმა უნდა, გთხოვთ. Ömer Bey. მობრძანდით. Yani bir gülüş bir suratı bu შენი kadar ერთი გაღიმება ყველაფერს ანათებს, მაგრამ ძალიან ცოტა სიღიმი. Olacak iş değil. ასე არ შეიძლება. როცა ქალები ვახსენე, საკუთარი თავი არ მიგულისხმია. Ben değil. E, tamam. კარგი, Sen de bir kadınsın. მაგრამ შენც ხომ ქალი ხარ? თან საოცარი ქალი. Bir kadınsın. მისმინე? გულწრფელად გეტყვი. იმედია ჩემს პრობლემას მიხვდები. არ ვიცი, შენი ახალი სამსახური ჩემთან არის თუ არა დაკავშირებული. ეს ჩემი პრობლემა არ არის. ამიტომ ნუ დაელოდები, რომ შენთან გამოვიქცევი. Yakışıklı çocuksun evet. ჰა, სიმპათიური ხარ. ბევრი რამ იცი. ეს ხანდახან გეხმარება. მაგრამ მე არასწორი მისამართი ვარ. განა იმიტომ, რომ უკარების როლს ვთამაშობ. თუ რამე მაწუხებს, მაშინვე ვამბობ. არ ვჩუმდები. ამიტომ ისევ და ისევ გთხოვ, ნუ გამომცდი. Çenemi tutmak adetim değildir. O yüzden შეხედე? senden tekrar tekrar rica ესეც ჩემი ediyorum. ღიმილი. Beni sınama. Bak, bu da yüzüme ხომ pek ხედავ? çok yakışan rica gülümsemem. Aslı Hanım hoş გამარჯობა ქალბატონო აისოდე. Umut, Umut, Umut. უმუთ, Sen geçen იმ gece საღამოს benim hayatımı გადამარჩინე. kurtardın. მაგრამ უცებ წახვედი და მადლობა ვერ გადაგიხადე. Ben sana. Bu senin. ეს შენია. Ne gerek var? საჭირო არ არის ქალბატონო აისოდე. Verdiniz zaten. თანხა ხომ გადამიხადეთ. ის სხვაა და ეს სხვა. ის კაბაა, რომელიც ძალიან გიხდებოდა. Ama çok mahcup ძალიან შემრცხვა. Hak ettiğin şeyi aldın. არასდროს გაუშვა ხელიდან ის, რასაც იმსახურებ. Aa, yeni arkadaşlarımız ახალი თანამშრომლები გყავთ? აზანი გუშინ მოვიდა. Ozan ben. გამარჯობა, მე აზანი ვარ. Beril. ბირინ, Bir kartımızı ჩვენი versene, სავიზიტო fotoğraf მიეცი. çekimine მოვიდეს gelsin. Çok ფოტოსესიაზე. elegant კარგი durması სახე var. აქვს. იქნებ გამოვიყენოთ. Hayatım. Ben Ozan Bey iletişim დეტალებს გამოგეგზავნით. Hale Hanım sizi გელოდებიან, bekliyor. ჯერ თმებს დაგბანენ. Yıkasınlar hayatım. შეხვედრა მაქვს, მინდა კარგად გამოვიყურებოდე. Havalı bir fön olsun. Havalı. Tabii. რა თქმა უნდა, მიბრძანდით. İlgilenin lütfen. აისუდა კარფთმასი. ყველაზე პოპულარული მოდელები ყავს სააგენტოში. მოეწონე. ესე იგი, კარგი ხარ. Beğendi, hadi gene iyisin. როგორ მოგწონს? ეს რა არის? სევდა დაკრძალვაზე მივდივართ. გაიხადე და რამე შავი ჩაიცვი. სიცხისგან დავიხოცებით თუ შავებში ვიქნებით. ჩემს გაბრაზებას გეგმავ? ის შავი ჩაიცვი. Giy, siyah olanı giy. სათვალეებს გავიკეთებთ? მათ გარეშე შეიძლება? ეს როგორ მოგწონს? არა, ძალიან პატარაა. ეს? მართალი ხარ. Ya doğru diyorsun. დაკრძალვაა. Bu Levent cenazesi. რაც უფრო მეტი სათვალია, მით მეტი Ne kadar ტკივილია. büyük gözlük, o kadar büyük acı. Biz მოიცადე ჩავიხედო. ya. გაიწიე? Ya çekil. გაიწიე. Yalnız თვალში ძალიან bunların ხვდება. çakma olduğu çok belli oluyor değil mi? Aman canım თუ ასეა, კარგია, შემამჩნევენ. ხომ არ ვამბობთ, რომ მდიდრები ვართ. როცა გავმდიდრდებით, ორი თარო მექნება. ერთზე საათები ეწყობა, მეორეზე კი სათვალეები. Çekmecelerin yanında iki tane büyük çekmecesi olan böyle özel bir tuvalet აუცილებლად masası ასე იქნება. yaptıracağım. Birine gözlüklerimi koyarım, birine saatlerimi koyarım. Tamam sen. კარგი, სევდა, ამაზე დროს ნუ დავკარგავთ. Hadi gel boş ver. გუშინ სერიალს ვუყურე. გილოცავთ. ყველაფერი კარგად გააკეთეთ, ქალბატონო აისუდე. როლები ყველას მოერგო. თუ კარგი მსახიობია, ესე იგი სერიალს უყურებენ. İnandın mı? bir dizi izleniyor. Yoksa yalan dolan. ჩემი ასისტენტი უნდა იყო ჰაილი. ასეთი ენერგიით ჩემს გვერდით უნდა იდგე. Ben asla down olmam. ბერინ, ჩემი გასახდომი ჩაი სად არის? გამომართვით ქალბატონო. Ne bu Beril? ეს რა არის? Su resmen bu. მხოლოდ წყალია? Hayır ne senin aklını რაზე ფიქრობ ვერ ხვდები. Yani. Granül şeklinde ყველაფერი zaten. გრამებით უნდა Alıyorsun, ჩაგეყარა. ölçü kaşığı da belli. ამას რატომ არ აკეთებ? Karıştırıyorsun yani kıvam არ belli, მესმის. osu belli, busu belli. Ne yani neyi yapamıyorsun sen ben anlamıyorum ki. Alo bebeğim. გისმენ? Aa, დღეს ჰაკანის ბიძის დაკრძალვაა? Amcası. რატომ არ ვიცოდი? Bu ikindi de Levent Camii'nden kalkıyormuş. Beril benimle. რატომ არ ვიცოდი? Hayatım kapat. Kapat ყურმლი დაკიდე. ახლა მოვავალ. Geliyorum bebeğim sen. Öpüyorum. ჩემს ყველაზე მნიშვნელოვან კლიენტს ბიძა გარდაეცვალა. ჩვენ კი აქ ჩაის ვსვამთ. არ გამიგია ქალბატონო ასუდა. უნდა იცოდე, ამისთვის ფულს იღებ. დაბადების დღეები, დაკრძალვები, ქორწილები, ყველაფერი უნდა იცოდე. ეს მე უნდა გასწავლო? ეს აქ დადე და უბრალო კაბა მიყიდე. Karşındakine kendini değerli hissettirmek, iyi hissettirmek artık. İşin ABC'sini ben öğretmeyeyim sana. Orada ben şimdi olmuyor dedikoduya bak. Oo. Bırak şimdi onu buraya. გადადე ეგ ყავა. Git bana şöyle tek parça sade bir elbise al gel cenaze için tabii. Peki efendim. კარგით ქალბატონო. Cenk. Buyurun efendim. დიახ, ქალბატონო. Şu saçı bozalım. თმის ვარცხნილობა შემიცვალე. რამე მარტივი გამიკეთე, უნდა მოასწრო. დაკრძალვაზე მივდივარ. Cenaze saçı. გასაგებია. Anlıyorsun değil mi? Anlıyorum. გასაგებია. ჩემი თითი. ნემსი შემერჭო. Cenaze için getirdiği elbiseye bak Allah aşkına bizimkinin. Yani შეხედე. Nasıl oldum ben? როგორი კაბა მომიტანა, როგორ გამოვიყურები დაკრძალვის შესაფერისად. Sen bu işi biliyorsun. იცი ეს საქმე, ჰაილი. Bebeğim benim. აი გამომართვი. ჩემი შემოთავაზება უბრალოდ სიტყვები არ არის. Sen benim teklifimi მაშინვე kabul et, გავაგდებ ben ბერინს. anında kovayım bu Beril'i. Hadi görüşürüz çocuklar. შევხვდებით მეგობრებო. Güle güle. İyi günler. Şu kadın beni თმები ყალყზე მიდგება, როგორც კი მის ასისტენტად წარმოვიდგენ თავს. Hayır yani არა, რატომ ფიქრობს, რომ მას ვუგავარ? Bilsem de aldırsam o özelliği. რომ ვიცოდი, ამ ხერხს მივმართავდი. Efendim? გისმენთ? Ne? რა? Hangi hastane? რომელი საავადმყოფოა? Tamam, tamam, კარგი, dur geliyorum. კარგი მოვდივარ. Umut? უმუთ? Annemi hastaneye დედა kaldırmışlar, საავადმყოფოშია, რაღაც დაემართა სამსახურში. Tamam. ბატონ ფატიჰს უთხარი. Önemli bir şey var mı? რამე სერიოზულია? არ ვიცი. მოიცადე, ფული გაქვს? სად წავიდა? Telefon geldi. დაურეკეს. Annesi hastanedeymiş. დედამისია საავადმყოფოში. შენ აქ რას აკეთებ? Merak etme bir şey yok. არ ინერვიულო, ისეთი არაფერია. Hey. Hemen kararma tamam mı? Bak eğer çok ciddi bir şey olsa telefonda დამშვიდდი. რამე სერიოზული რომ söylerler. იყოს ტელეფონზე გეტყოდნენ. Senin arayacak kimsen yok. ვერავის დაურეკავ? Hey, taksi. ტაქსი. წამოდი. ზელიჰა ასელი სამსახურში დაშავდა. გადასახვევ პუნქტშია. სად არის? სულ ბოლოში. Dostlar sağ olsun. ეს ხო მურათია? Ay vallahi o. ის არის. რა საქმე აქვს რეჟისორებთან? ყველა ყველას იცნობს. Camia böyle bir şey işte. Ay yakından ახლოდან ძალიან ლამაზია. Dostlar sağ olsun. Şu tarafa gidelim. იქით წავიდეთ. ბატონ ჰაკანთან ვიქნებით ახლოს. Hakan'cığım ბატონო ჰაკან, ვიზიარებ. Duyduğum andan beri გონს ვერ kendime მოვდივარ. gelemedim. Canım benim. ჩემო ძვირფასო. Yattığı yer ışık olsun, მისთვის nur ვილოცებ. olsun. Dua edeceğim onun için. ამინ, მადლობა. Canım. ძვირფასო. Canım benim görüşürüz. შეხვედრამდე. Başınız sağ olsun. ვიზიარებ. Sağ ol. მადლობა, Dostlar sağ olsun. მადლობა. Sağ ol. მადლობა. Başınız sağ olsun. ვიზიარებ. Sağ ol. მადლობა. Başınız sağ olsun. ვიზიარებ. Bunlar kim? ვინ იყო? Tanımıyorum Hakan. მათ არ ვიცნობ ბატონო ჰაკან. Anne patron seni დედა buraya tek უფროსმა başına mı მარტო გამოგიშვა? Yok canım. არა, რა თქმა უნდა. Şoför Idris'le ძღოლს geldi. გამოვყევი. Dışarıda უნდა დამლოდებოდა, bekleyecekti. მაგრამ Ben gittim. ვუთხარი რომ წასულიყო. Anne. კარგად ვარ. Bak bu დედა ეს ihmalkarlığın bir სამსახურში bedeli მოხდა. შეხედე, Sen de შენთან alttan არც კი alıp durma მოსულა. Allah aşkına ya. Baksana adam tenezzül edip yanına bile gelmemiş. Umut bir sakin ol ya. დამშვიდდი. Bak annen iyi ხომ ხედავ durumda. რომ Şimdi კარგადაა. kendini de anneni de panikletmenin bir უფროსს alemi yok. დაელაპარაკე, რა თქმა უნდა. Patronla iş yerinde konuşulur. საყვედურს Ayrıca იმსახურებენ. bunun bir cezası var. Ozan bizim დედა iş აზანი yerinde. ჩემთან ერთად Ben öğlen მუშაობს. farklı çıkınca yanımda სწრაფად gelsin. წამოვედი. Geçmiş olsun გამარჯობა. teyzeciğim. Sağ ol evladım. მადლობა შვილო. Zahmet შენც olmuş. შეგაწუხეთ. Estağfurullah ne zahmeti. არა უშავს. შეგიძლიათ წახვიდეთ. Dur dur anne kalkma dur. გაჩერდი Başın დედა. döner. სწრაფად არ ადგე, შეიძლება თავ უფრო დაგეხვეს. ხელი დავიზიანე, სიარული შემიძლია. Hadi bakalım. Ya sizin ne işiniz olur დაკრძალვაზე რა გესაქმებოდათ? Öyle deme aşkım ასე ნუ ამბობ ძვირფასო. ადამიანური ვალია. არ გვინდოდა მსგავსი შანსის გაშვება. Haber geldi. Yapımcıyı yalnız bırakmayalım diye. Ya yavrum. ძვირფასო კინოსტუდიაში არ დადიხართ. საიდან უნდა გიცნობდეთ? Adam sizi nereden? საიდან? აბა მითხარით. Öyle deme enişte. ასე ნუ ამბობ. ერთხელ ექთნის როლი შევასრულე. Hakkımı yiyorsun. Ya შეწყვიტეთ. Hadi hadi sen ტაიფუნ bizi eve სახლში bırak მიგვიყვანე. ისედაც ვაგვიანებთ. Şşş, bana bak. ხვალ Yarın çıkacaksın ნახავ? değil mi? Kızım bak bir hafta. ერთი კვირა არ გვინახავს ერთმანეთი. Tamam. კარგი, რამეს მოვიფიქრებ. Sigorta kartın yanında დედა mı? დაზღვევა თან გაქვს? დაზღვევის ნომერიც საკმარისია. მოიცადე ახლავე. Ezberimde yok. ახლავე. Sağ ol evladım. მადლობა. Sigortanız yok hanımefendi. დაზღვევა არ გაქვთ. Nasıl yok? როგორ? Anne? დედა? Sigortalı anlaştım. როგორ თუ არ მაქვს? Sistemde yok სადაზღვევო hanımefendi. კომპანიას ვესაუბრე. Borcunuz 350 lira. ბაზაში არ არის, გადასახდელია 350 ლირა. დედას აქვს დაზღვევა, კიდევ ერთხელ შეამოწმეთ, რომ იყოს მიჩვენებდა. Anne. დედა, Sen şu patronun numarasını უფროსის versene ნომერი bana. მომეცი. Yok kızım. მისი ნომერი არ Patronun მაქვს. numarası ne arasın? Ya muhasebe falan როგორ hiçbir თუ şey არ yok. გაქვს? Ya da internet sitesinde ინტერნეტში falan bak. ვნახოთ. Şşş, tamam, sakin ol. დამშვიდდი. Anneni de panikletme. დედასაც ანერვიულებ. Nasıl sigorta რატომ არ yapmaz ya? გაუკეთეს დაზღვევა დედას? მიატოვეს. Onun hesabını sonra ამას soracağız. მერე მივხედოთ. Şimdi şuradan bir çıkmam. მოდი გავიდეთ აქედან. Hadi toparlan. დედა გაიყვანე. Bak anneni de üzüyorsun. გაიყვანე. Muhasebe nerede? სად არის სალარო? Perde solda. პირდაპირ და მარცხნივ. Teyzeciğim siz სამოდი. gelin. Gel böyle. Siz böyle oturun. დედა, თქვენ აქ დაბრძანდით. Sağ ol evladım. მადლობა შვილო. Oğlum, o taşı ვის დაწესებულებაში ჩხუბობ? lan. რა იყო, რა მოხდა? Diyorsun lan. Oğlum. კიდევ ერთხელ გავიგებ Edebinizle oynayın. და გახვალთ აქედან. Kim kim ediyor görürsünüz. შებრუნდი. შებრუნდი. Akıllı olun. შებრუნდი. Dön lan önüne. Dön. Usta. ბატონო, bunlar საშიში belalar. ხალხია. Şimdi ters bir şey ფრთხილად söylerler. იყავით. Hiç yoktan konu uzar. Bak infazım var yakma kendini. Ben seni de შენთვის არ მიკითხავს. ეს დაწესებულებაა. İnfazımız varsa გაიგე? Alalım lan. Mekan burası ahır mı? Şu kahveyi de წადი ყავა შემიცვალე. უშაქროს გეუბნები და შაქრიანი მოგაქვს. Kızım yaptım dedi. Kimlik numaramı falan aldı. წამობრძანდით. Ne oldu, ne რა მოხდა, რა გააკეთე? Biraz daha ვუთხარი რომ თუ აქ uzatırlarsa გაგვაჩერებენ, ვუჩილებდი და შეეშინდათ. Senden biraz korkmuşlar. Hastanede 10 kaplan gücündedir dedim. წავიდეთ. ვალის დაბრუნებას მხოლოდ თვის დასაწყისში შევძლებ. აი აქ გაჩერეთ. Şöyle bir. გათმობსანდით. მადლობა, შვილ. Sağ ol evlat. მადლობა. Sağ ol oğlum. მადლობა, შვილო. შენც გაწვალეთ. Eziyet olduk, kusura bakma. Ne demek canım ne რას ამბობთ, რა შეწუხება? სინამდვილეში ჰაილი უნდა მოსულიყო. Müsaittim ben geldim. Sağ ol. მადლობა. Tekrar teşekkür კიდევ ederiz. ერთხელ მადლობა. Yelda koş ელდა koş. აქ მოდი სწრაფად. ეს უნდა ნახო. Ne oldu kız? რა მოხდა? Bak bak nasıl შეხედე როგორ ლაპარაკობენ. Ay çocuk çok ბიჭიც yakışıklıymış სიმპათიურია. yalnız. Bana bak. მისმინე, Umut'un sevgilisi იქნებ mi უმუთის yoksa? შეყვარებულია. Yok artık. არა. Biz fare gibi ჩვენ მას kıyı köşe მალავთის კი მთელ ქუჩას აჩვენებს. Mahalleye afiş etsin. Kolaydı. Dediğim gibi როგორც უკვე გითხარი, ვალს თვის დასაწყისში დაგიფუნებ. ეს მერე განვიხილოთ. Tekrar geçmiş olsun. და ეს ცუდი Sağ ol, წარსულში sağ ol დარჩეს. evladım. მადლობა. Aa ne oldu? რა მოხდა? Yok yok bir şey. İş kazası. ისეთი არაფერი, სამსახურში ვიტკინე. Verseydiniz უნდა ya. გეთქვა. Hay Allah, და ეს ცუდი geçmiş წარსულში დარჩეს. Evet ya söyleseydiniz ა, გეთქვა, gene წამოგიყვანდით. hastaneden. მადლობა. უმუთი მოვიდა ელასავით. Ya. Annemin bu akşam დედა yemek დღეს yemek ვერაფერს kadar yok. მოამზადებს. Ben de ვერც მე. siz bir დავიღალე. şeyler yaparsanız ამიტომ თქვენ გააკეთეთ საჭმელი და ჩვენ შევჯამთ. წამოდი დედა. Sen bu kadar iştahlı ასეთი მადა გქონდა? Ha? Yemek ver. გემრიელია მამა. Refika abla gene დანი ფიტმა გემრიელად მოამზადა. მადლობა მას. Baba, მამა, sana bir şey soracağım. მინდა რაღაც გკითხო. გისმენ? Bizim şirkette hiç sigortasız ჩვენს კომპანიაში çalışan var mı? არიან ადამიანები, რომლებიც დაზღვევის გარეშე მუშაობენ? არა, რატომ მეკითხები? Ya bugün bir olaya şahit დღეს oldum. მსგავს ფაქტს შევისწარი. ქალი ბევრს მუშაობდა და არ იცოდა, რომ დაზღვევა არ ქონდა. olduğunu bilmiyordu. ქალი Yalan მოატყობეს. söylemişler kadına. Sadece giriş çıkış yapmışlar. Ben öyle şey. მე ასე ვერ მოვიქცევი, შვილო. ადრე თუ გვიან ამ ფულს ისედაც წამართმევენ. Bunun vebali çok büyüktür. ხომ გესმის? Bir gün mutlaka bir yerden onun ahı ყველაფერს წამართმევენ. Peki biz კარგი. o işletmeyi და şikayet შეგვიძლია იმ ფირმას ვუჩივლოთ? Sen nereden ვინ არის? რა მოხდა? Ya bizim Emin bugün ჩემი kan მეგობარი tahlili წავიდა, მეც Ben de ona გავყევი და eşlik ettim. იქ Orada შევესწარი. gördüm, önemli bir şey değil. Bak istersen არა, თუ şikayet გინდა edebilirsin. შეგიძლია Önce უჩივლო. şirket bilgilerini filan. კომპანიის დეტალები უნდა Sonra იცოდე. müfettişler შეგიძლია გაერკვე. Şirketin defteri თუ გინდა ჩვენი ფირმის müdürü, ადვოკატს ელაპარაკე. defteri dürünmeli. ჩვენი შვილი კეთილი საქმითაა İstersen დაკავებული. bizim şirketin avukatıyla da görüşebilirsin. ძალიან კეთილი საქმე. Benim oğlum böyle ყოჩაღ sosyal შვილო, meselelerle ყოჩაღ. de mi ilgileniyormuş ha? Aferin sana be. ყოჩაღ. Ay, ეს მე ay, რატომ niye böyle დამემართა? oldum ki? გთხოვ Ağrı დაისვენე. kesicilerden işte. როგორ არ გაგიკეთეს Niye alışık değil ki დაზღვევა? böyle yatıp dinlenmeye o çarptı. მითხრეს რომ Herif seni nasıl გამიკეთეს. sigortalatmaz ya? მითხრეს. Ya. Çıkışını სინამდვილეში vermiş ეს işte. ჩვენი შეცდომაა. Tazminat hakkı da ინტერნეტში olmasın უნდა შეგვემოწმებინა. Aslında hata bizde. ვუჩივლებ Gidip იმ internette böyle ადამიანს. şeyleri kontrol etmek lazım. აუცილებლად. Şikayet edeceğim o adamı. რომ İnsan უჩივლო bir şeyine de მტკიცებულებები yaptırımcı გჭირდება. varsa araştırır kız. Sigortasız olduğumu bilsem ne olacak? Adam beni kapının önüne koysa yerime çalıştıracak 10 tane adam bulur. Şikayet თუ რამეს ვეტყვი ჩემ შემცვლელს მოძებნის, პრობლემებს ნუ შექმნი. მაგრამ დედა, არავით მაგრამ. ნუ მაიძულებ ახალი სამსახური მოვძებნო. Hem თან ეს ჩემი ბრალია. თვის ბოლოს იმ ბიჭს ფულს მივცემთ. Ay başında da veririz o çocuğun parasını. რა ქვია? აზანი. ოზან. აზანი. Ozan'a დროულად მოვიდა. Hızır gibi. კარგად Allah'ın აღზრდილი işleri ბიჭია. bunlar işte. Efendi çocuk. ახალია Yeni სამსახურში. geldi iş yerine tanımıyorum da. Neyse hadi sen ჯერ yat, კარგად არ dinlen. ვიცნობ. კარგი, წადი დაწექი დაისვენე. İyi geceler. ღამე მშვიდობისა. İyi geceler. ღამე მშვიდობის. Sen de amma სულ პრობლემებს გვიქმნი. Kedi şeyini görmüş de. ხელი გაიჭერი და ლოგინში წვევი. Bir parmağın kesildi. ზელიჰა ხვალ რამე განსაკუთრებული მოამზადე. Zeliha. ზელიჰა, გესმის რაც გითხარი? Bu kızların yaptığı yenmez. ამ გოგონების მომზადებული ჭამა შეუძლებელია. Paraya yazık yani. Hadi Allah rahat. დღეს კაფეში ვჭამე საჭმელი. კარგი. Işığı unuttum. ძილინებისა, შუქის გამორთვა დამავიწყდა. ჩააქრე. წინდა გამხადე. გამხადე. მიდი. გამხადე. Al şunu. Oh. İşte her zamanki gibi როგორც ყოველთვის ვერაფერს ვამბობთ უმუტზე. როგორც მივხვდით, ერთად წავიდნენ საავადმყოფოში. ალბათ ახლოს არიან. Bayağı bir yakınlar demek. ბიჭიც ძალიან ლამაზია. Çok yakışıklıydı ya. რა? Yani bilemiyoruz ზუსტად abi არაფერი işte. ვიცით, მაგრამ უნდა გვეთქვა. Bizim de sana söylemenin doğru olacağını düşündük. სწორად მოიქეცით. Yarın sabah ხვალ görelim. გავიგებთ ვინ არის ეს ლამაზი ბიჭი. აუცილებლად გავიგებთ. İyi geceler ხამე abi. მშვიდობისა ძმა. İyi geceler abi. ხამე მშვიდობისა. უმუთ, გისმენ? გუშინ ვინ მოგიყვანათ? უკვე გაიგე? Sana ეს bir soru შეკითხვაა. sordum. Dün ვინ sizi მოგიყვანათ? getiren kimdi? Sevgilin falan mı yoksa? შენმა შეყვარებულმა? Saçmalama Musa. სისულელეებს ნუ Seni ამბობ. gaza getirenlere ბევრი söyle, პრობლემაა. benim bu kadar სიყვარულის gergin დრო არ arasında მაქვს. sevgiliyle uğraşacak vaktim yok. Bak seni uyarıyorum. გაფრთხილებ. Benim kulağıma თუ tek ერთ bir laf ჭორს gelirse, მაინც გავიგებ, bu mahalleden თუ ამ bir kişi ქუჩის bile seninle რომელიმე ilgili konuşursa- მამაკაცი Tamam, biliyorum. საკმარისია. Sen git bu მორჩა tekstilini ეს kendi მუქარა çevrende შენთვის sat. შეინახე. Bana bak. კარგი. Seni uyardım. მე გაგაფრთხილე. Ben iki kere uyardım. მეორედ არ გავიმეორებ. Birincisi. ეს პირველი გაფრთხილება იყო. Akıllı ol. კარგად მოიქეცი. ისევ ჩემს ძაღლთან ხარ? თან გავიგე ეს იბრაჰიმი ფეხბურთელია. Takımda ne işin var senin? სხვა პრობლემა გაქვს. Öğrendim. İbrahim Üzülmez futbolcuymuş. მითხარი, Senin derdin რა გინდა? başka. Açık açık söyle de ne olduğunu bilelim. Ablacığım, მართლა არ მინდა დისკომფორტი შეგიქმნათ, მაგრამ გპირდებით, ეს აღარ განმეორდება ნახვამდის. Teyzeyi de დეი დავიყავი და დაკავხდი. Hayırlısı. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. იცინი, ესე იგი, დედა კარგადაა. Evet iyi. კარგად არის და კიდევ ერთხელ მადლობა. Bir şey yapmadım ki. არაფერი გამიკეთებია. მინდა გკითხო, რა ქვია კომპანიას, რომელშიც დედაშენი მუშაობს? Şikayet için თუ გინდა diyorsan, უჩივლო დედა წინააღმდეგია. ამბობს, რომ გამოაგდებენ სამსახურიდან. Durduk yere işten olurum. ჯერ სამსახურს მოვუძებნი. Ben önce ona bir iş გარანტია bulayım. უნდა მქონდეს. Garantiye alayım, ben şikayet შემდეგ edeceğim თვითონ zaten. ვუჩივლებ. Evet işte ხანდახან bazen ცხოვრება sadece საინტერესოა გამოცდებით. Ya, ბოდიში, ჩემი პრობლემებით დაგვტვირთე დილიდან. Yok canım. Yani ben keşke არა, რას yapabileceğim ამბობ? bir şey olsaydı. პირიქით ვფიქრობ, როგორ დაგეხმაროთ. Biz başımızın პრობლემებს çaresine გავუმკლავდებით. bakarız. შევეგუეთ. Alıştık artık. Sen biraz yorgun დაღლილი ჩანხარ. Dün pek uyuyamadım. გუშინ ვერ დავიძინე და ამიტომ. O yüzden. Kötü bir şey რამე mi ცუდი oldu? მოხდა? Çok güzel. პირიქით, მხოლოდ კარგი. წამოდი ვნახოთ სამსახური თუ გვაქვს ისევ. Bizim de zor günlerimiz. ჩვენ პრობლემები გვაქვს, მაგრამ ჯერ ყოველთვის ვასრულებდით საქმეს. ასეთია მომსახურების სფერო. Hizmet sektörü böyledir çocuklar. არავის ინდობს. Acımasızdır. კარგი, Ama böyle. რაც გუშინ მოხდა, აღარ განმეორდება. Bana bakın. თუ ჩემს გაუფრთხილებლად ისევ წახვალთ, Eğer bir daha benden გაფრთხილებთ. habersiz çekip gitme durumu თქვენი olursa გათავისუფლება ikinizi მომიწევს. kovmaktan başka şansım kalmaz. Anlaşıldı mı? გასაგებია? Teşekkür მადლობა ederim. ბატონო ფატი. Hadi. მორჩა. Şimdi herkes საქმეს დავუბრუნდით. Hadi. Ben giyineyim. წავალ გამოვიცლი. Allah'a მადლობა ღმერთს ყველაფერმა ჩაიარა. გუშინ ფატიჰი ძალიან გაფრაზდა. დარწმუნებული ვიყავი, რომ გაგაგდებდათ. Yalnız helal olsun. ყოჩაღ, მაშინვე უკან გამოგეკიდა. მისით ვამაყობ. Sınıyorum ben bu თუ ასე მოექცევი, აღარ დაგელაპარაკები. Sen böyle naletlik yapmaya devam ეს edersen იცოდე. her an saf değiştirebilirim ona göre. წადი გამოიცვალე და შენს ბიჭს მადლობა გადაუხადე. Sen de seninki deyip deyip durma ya. მოეძახი მას ჩემსას, ეს მანერვიულებს. მე კი არ განერვიულებ. დაბადებიდან ასეთი ხარ. Yok yapı meselesi წადი o. ძვირფასო, წადი. Hadi canım, hadi. Hadi. Bundan ყველაფერმა კარგად ჩაიარა. Hadi gene iyiyiz. Sen de benim yüzümden ჩემს გამო საყვედური მიიღე. Bu sana bonus oldu. Aslında buna სინამდვილეში ჩემი ბრალი იყო, მაგრამ შეგვიძლია გამოვასწოროთ. დამასრულებინე. არა, შენ დამასრულებინე. Lütfen. Ben dün მივხვდი რისი თქმაც გინდოდა. პირდაპირ გეტყვი. Gene bir açık ისევ ეს გულწრფელი საუბრები. Ben 6 yaşındayken babam როცა 6 წლის ვიყავი, მამა გარდამეცვალა. დედა ისევ გათხოვდა. Evlendiği adamın iki ამ kızı bir ადამიანს ორი oğlu var. ქალიშვილი და ერთი ბიჭი ყავს. შემდეგ ალი გაჩნდა. მოკლედ ხუთნი ვართ, მაგრამ იმ სამს ვეზიზღები. ძმა მუსა ერთი დიდი პრობლემაა. მამინაცვალზე ლაპარაკი საერთოდ არ მინდა. კვირაში 6 დღე დილის 6 საათზე ვიღვიძებ და აქ მოვდივარ. აქედან პირდაპირ სახლში მივდივარ. თავისუფალი დრო მხოლოდ შესვენების დროს მაქვს. 30 წუთი და კიდევ თუ სამსახურს ადრე დავამთავრებ, კიდევ 30 თავისუფალი წუთი მრჩება. ამიტომ არ მაქვს დრო მეგობრებისთვის. çıkarsak buradan, oradan da yarım saat eklerim kendime. Yani bu takvimin içinde benim birileriyle görüşmek daha incelikli konuşayım. იმედი მაქვს ყველაფერს მივხვდი. მითხარი რომ ყოველ დღე 30 წუთი გაქვს. ჯერჯერობით ჩემთვის ესეც საკმარისია. წარმატებულ დღეს გისურვებ. Bir dakika dur. მოიცადე, გაჩერდი. თუ ტელეფონში შენს ნომერს სიყვარულის სახელით შევინახავ, პრობლემა არ იქნება? Olmaz herhalde. თუ შენთვის არ იქნება პრობლემა. ეს შენი 30 წუთით ნახვაზე რთულია. აზრი აღარ აქვს მეგობრებად ყოფნას. საყვარელო, ცოტა სწრაფად სახლში ვაგვიანებთ. თუ ძმაზე გვიან მივალთ, პრობლემები შეგვექმნება. ხომ იცი? ილდაზს შეხედე. ეს ხომ უმუთია? ერთი ამას შეხედეთ. ამიტომ მოდით სახლში ნახევარი საათით გვიან. როცა დავინახეთ, გითხარით. Dedim. Dedim valla. ტაიფურ? ყურადღებით მოგვისმინე. რადგან საქმე შენ გეხება. ხვალ ამ დროს ძმასთან მიხვალ. Şimdi yarın bu saatlerde abimin mekanına gidin. ყველანი აქ მოდით, პრობლემები გვაქვს. Evet. დღეს ვერ შეაკეთებენ, ამიტომ თავისუფლები ხართ. Şimdi bugün herkes ყველანი თავისუფლები ხართ. Çalışmıyoruz, tamam mı? Hadi toparlanın hemen. არ მჯერა. ნუთუ მთელი დღით თავისუფლები ვართ. Hasar büyük demek ki. რა მიჯერე ხანდახან ეს ძალიან კარგია. Arıza olduysa jeneratör ძალიან კარგი. İyi. კარგი, რადგან თავისუფალი დრო მაქვს, ჩემს საქმეებს მივხედავ. Faturalarımı halledeyim bari. თქვენც მოიფიქრეთ Siz de რამე. bakın artık başınızın çaresine. მოდი გაკოცებ. Hadi görüşürüz. შეხვედრამდე. Hadi bay. Evet Umut. ქალბატონო უმութ, რისი კეთება გინდათ? Malum bugün boş ისეთის, რაც ამ დღეებში არ გიკეთებიათ. Aslında არის რაღაც. bir şey var. ვიცი ოცნაურად ჟღერს, მაგრამ ყოველთვის მაინტერესებდა წყალქვეშა სამყარო. და შენ? Böyle tur ასეთ ნავზე არასდროს ყოფილვარ. აბა როგორზე? Babası zengin olan მდიდარი bir მეგობარი arkadaşı var. მყავს. Adaların რამდენჯერმე მათხოვა თავისი ნავი. Adaların etrafında ადენალის გვერდი ძალიან ლამაზი ადგილებია. Gel bak gel. შეხედა? Şu beyaz ხედავ იმ სახლს? O yolu ორი შვილი ყავს. Tekstil zengini ბიჭი და გოგო. İki tane çocuğu var. გოგონა ამერიკაში სწავლობს. Çocuğu Amerika'da okuyor. ამერიკაში. Bak onun yanındaki kahverengi villa da Ferayların. ეს კაფე სხვა ადამიანს ეკუთვნის. მდიდრებს მანქანები აინტერესებთ. Ne bileyim, არ ვიცი. futbol ფეხბურთს takımlarını უყურებენ. falan takip eder. Sanki ეს ზე პირად იცი? ხო. მეგობარი მიყვებოდა. Aman მაგრამ იქ ცხოვრება შეუძლებელია. Rutubet ძალიან დამღლელია. მეტავ ეს დღე არ დამთავრდეს. Ya keşke bugün hiç ძალიან bitmese. კარგია. Martı neden yok ya? Hadi lan hadi lan hadi lan. Oğlum bak hep Adamın batıracak oğlum seni bak. Söylemedi deme. Daha dün oynayacağım dün. Hadi hadi. Adamı geç. Taşıma. Hep aynı. Adamın batıracak oğlum seni bak. Adamı geç. Bırak oyunu oyna. Oyunu oyna. Geçeceğiniz birader. Çak. Hep aynı onu yapıyorsun bak. Abiler biraz sessiz olsak. შეგიძლიათ ცოტა ჩუმად იყოთ. წადი აქედან, ისედაც ვაგებ. Topla topla. Bir git lan. Daha zaten Abiler gözünüzü ძმებო, მუსა, Başlatma lan Musa abinden. Ya ძმაო, არ გინდა. Abi yapma. არ გინდა. Sen geç otur şöyle. გაიწიე. Abi yapma infaz. ძმაო, დაფიქრდი შენს მოვალეობებზე. İnfazına. Hayırdır რა birader? მოხდა? Hayırdır? არაფერი. Hayır. რაღაც მინდა. Yanlış yapıyorsun birader. იცი ვინ ვარ? Benim kim olduğumu biliyor musun? არ ვიცი ვინ ხარ. ვინ? Bilmiyorum. თუ აქ მოხვალ და ჩემ ხალხს დაუყვირებ. Kimsin lan? შენ ვინ ხარ? Benim mekanıma geleceksin. მე ორჯერ ვაფრთხილებ, ერთხელ უკვე გაგაფრთხილე. Benim adamımı itip kakacaksın. Ondan sonra da მაგრამ ვერ გაიგეთ. დავიღალე დათმობით. Sen kimsin lan? დავიღალე. He? Ulan გესმის? Ben adam olanı მე გაგაფრთხილე უკვე. Sizi uyardım. გაგაფრთხილე. Ama demek ki siz adam değilmişsiniz. Ama ben de size adam muamelesi. სხვა დროს არ ვიცი რას გიზამ. Sıkıldım. მოშორდი აქედან. Sıkıldım. Gel sen bakayım gel. Sen gel. მოდი აქ. საპირფარე შოში სარკის გამოსვლა მოგვიწევს. მივხედავთ ძმაო, მიხედე. Dersini iyi verdim. კარგი გაკვეთილი ასწავლე. Abartma lan. არ გინდა, დაჯექი. რისი თქმა გინდა? მიდი, მითხარი. Söyle. ძმაო, Abi vallahi düşündüm. ვიფიქრე, მეთქვა თუ არა? Tayfur. ტაიფუნ. Ne söyleyeceksen რისი თქმა გინდა? uzatma. Senin gibi ტაიფურ. delikanlı adama da yani arkasından უმუთი, იცი? Tayfur! ტაიფურ. Uzatma lafı konuş. მითხარი. Umut. უმუთი. Ne olmuş lan? რა მოხდა? Ne თქვი. oldu lan Umut'a konuş! დავინახე. ხო, გუშინ დავინახე უმუთი როგორც ერნობდა ბიჭთან ერთად. Lan aç şu telefonu be. აიღე ტელეფონი, აიღე. Ne oldu? Açmayacak რა მოხდა? არ უპასუხებ? ძმა მე რეკავს. არ ავიღებ. უკვე მიმეჩვიე. არ მინდა დღევანდელი დღე გამიფუჭოს. აქ დავშორდეთ. Tamam. კარგი, მაგრამ ცოტას გაგაცილებ. Biraz daha გავისეირნებთ. Tamam. Burası mı? Tamam tamam. კარგი. Bundan sonra მორჩა, sıcak böyle. სახიფათოა. არ ღირს Daha წამოსვლა. fazla gitmeyelim. Tamam. კარგი. Yarın ხვალ შევხვდებით. უმუთ!